მეგობრებო, ქვეყანაში ეპიდ სიტუაცია კვლავ მძიმდება. მეხუთე ტალღა დაწყებულია. სამწუხაროდ წინ ძალიან რთული ნოემბერი გველის. მისი გადავლა ყველა ჩვენთაგანისთვის ძალიან მძიმე იქნება. Თუმცა შესაძლებელია მისი თავიდან აცილება, რადგან დღეს უკვე გვაქვს საშუალება ეფექტური იარაღი იმისთვის, რომ შევაკავოთ პანდემია და გადავარჩინოთ ათასობით ადამიანის სიცოცხლე. Pandemiis შეკავებისთვის ერთ-ერთი მთავარი სწორედ ვაქცინაცია. Საჭიროა რაც შეიძლება ბევრი ადამიანი აიცილოს, რითაც დავიცავთ ერთმანეთის სიცოცხლეს. Ეს პროცესი სოფლიოს ბევრმა წარმატებულმა ქვეყანამ ეფექტურად მართა. ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ სწორი სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება, რომელიც დაგვეხმარება შევაჩეროთ უხილავი მტერი და ერთმანეთის უსაფრთხოება უზრუნველყოთ. Მადლობა იმ მილიონ ადამიანს, ვინც გაითავისა თავის სამოქალაქო და სახელმწიფოებრივი პასუხისგებლობა და აიცილა. Დღეს თუ გვინდა, რომ გადავარჩინოთ ათასობით ადამიანის სიცოცხლე, დაუბრუნდეთ ცხოვრების ნორმალურ რიტმს, ჩვენს შვილებს მივცეთ უსაფრთხოდ განათლებისა და განვითარების საშუალება, კიდევ უნდა აიცრას სულ მცირე ერთი იმდენი ადამიანი, რაც აქამდე აცრილია. საბედნიეროდ ქვეყანაში გვაქვს ყველა სამყოფი ვაქცინა და არჩევანიც მრავალფეროვანია. Მეგობრებო, ვაქცინაციის პროცესში მეტი ჩართულობაა საჭირო. Სწორედ ამ მიზნით ვიწყებთ მარათონს მთელი საქართველოს მასშტაბით და ვთხოვთ მასში მონაწილეობას. ამ ომში დღეს ყველანი საქართველოს სამსახურში მყოფი რიგითი ჯარისკაცები ვართ, რომლებსაც გვაქვს შესაძლებლობა ავიცრათ ერთმანეთისთვის და გადავარჩინოთ ჩვენი ახლობლებისა და თანამოქალაქეების სიცოცხლე. Სიმბოლურად ამ მოწოდებას მე დღეს ვაკეთებ ჩვენი მთავარი სამედიცინო დაწესებულებიდან, ცენტრალური საუნივერსიტეტო კლინიკიდან, სადაც აღიზარდა ქართველ ექიმთა მთელი პლეიადები. Სწორედ ეს კლინიკა აგვისტო-სექტემბერში მასობრივი იმუნიზაციის პროცესში აკეთებდა დღეში 4-5000 აცრას. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ ყველა კიდევ ერთხელ გავითავისებთ ამ დიდ პასუხისგებლობას და ამ წლის ბოლომდე ყოველდღიურად ისევ იქნება 20-25000 აცრა, რითიც ჩვენი ქვეყანა მშვიდად შეხვდება ახალ 2022 წელს.